ლოცვითა წმინდათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო დიდება შენდა. მეუფეო ზეცათაო ნუ გეშინის მცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვე და დაიმკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნენ სახიორო სულნი ჩვენი. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ყოვლა წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ, უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან, მეუფეო შეგვინდე უსჯულოებანი ჩვენი, წმინდაო მოიხილე და განკურნე ნუძრულებანი ჩვენი სახელისა შენისათვის, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინ ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. მოვედით აყვანვისცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვედით აყვანისვცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვედით აყვანისვცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოებაი ჩემი, უფროს გამბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე, რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდი და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და ზლოსჯასა შენსა, რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემან, რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უჩინოლნი და დაფარულნი სიბრძნისა შენისანი გამომიცხადნენ მე, მასხურო მე უსუპითა და გამწმინდნე მე, განბანო მე და უფრო ის თოვლისა გამსპეტაკნე, მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი, გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველნი უსჯულოებანი ჩემნი ახოცენ. გული წმინდაი დააბადე ჩემთა და ღმერთო და სული ცფელი განმიახლე გვამსა ჩემსა, ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან, მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე, ვასწამნე უსჯულოთა გზანი შენი და ღმრთონი შენ და მოიქცენ, მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა, რამე თუ უკეთომცა გენება მსხვერპლი შემცა მე არამედ საკვერთხი არ აქნდეს. მსხვერპლი ღმთისა არ სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლა დასაწველი, მაშინ შეიწინენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. ტყვედთა განმანთავისუფლებელო და გლახაკთა ხელის აღმპყრობელო, სნეულთა მკურნალო და მეფეთა უძლეველო წინამძღოლო, ღვაწლით შემოსილო დიდო მოწამეო გიორგი, ევედრე ქრისტესა ღმერთსა შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. მოიმუშაკე ღმთისა მიერ და გამოსჩნდი მუშაკად პატიოსნად ღვთისმსახურებისა გიორგი და სათნოებათა მჭელეული შეუკრიბე თავსა თვისა, რამე თუ ცრემლით სთესე და სიხარულით მოიმკე, სისხლი დასთხიე და მოღვაწეებითა ქრისტე შეიძინე და აწმეოხებითა შენითა იხსნი სიკვდილისაგან სულთა ჩვენთა. ზეზთა მბრძოლსა და ძლევო შემოსილსა გიორგი შევწირავთ ქებასა ვითარცა შუამდგომელსა ჩვენსა და სწრაფშემწესა. ხოლო შენ წმინდაო გიორგი, რომელსა გაქვს კადნიერება წინაშე უფლისა, ყოველთაგან ვნებათა განგვანთავისუფლენ ჩვენ, რათა გიგალობდეთ, გიხაროდენ ძლევა შემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. ანგელოზთა შემოქმედმან და ყოვლისა არსისა დამბადებელმან მოგავლინა ეკლესიასა შინა სარწმუნოებისა მოსაგრედ, უძლეველად და გვირგვინოსან მხედრად თვისად, ხოლო ჩვენ შენის ღვაწლითა განათლებულთა გვასწავა გალობა ესე. გიხაროდენ ყოვლითა გულითა, გონებითა და სულითა შენითა იესო ქრისტეს შემყვარებელო,. გიხარდენ სახელისა მისისათვის სულისაცა სიყვარულით შემწირველო, გიხარდენ ჭეშმარიტო აღმსარებელო, გიხარდენ უფლისა მადლითა გამრწყინებულო მოღვაწეო, გიხარდენ ანგელოზთა თანამკვიდრო, გიხარდენ წინასწარმეტყველთა თანამდგომო, გიხარდენ უძლეველო წინამძბრძოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხარდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. ვერ დაგაბრკოლა ღვთისმოყვარეო შენ სატანჯველმან კერპსახურთამან, არამედ ვითარცა ქრისტეს კეთილმან მხედარმან, გლახაკთა მიეცა ჭურჭლე თვისი, ნეფსით წარსდექ წინაშე უსჯულოთა სამსჯავროისა და შენ ღმერთს წინამძღვარ ქრისტეს უგალობე ალელუია. სანრა შენ ღმერთი ღვთის შესაფერა და სამპირად თაყვანისცემული, მტკიცითა გონებითა აღიარე კი უსჯულოთა კრებულში და მით ამხილე უგუნდურ მეფის ბრმა თაყვანისცემა ქმნილებათადმი, ხოლო ჩვენ ვისწავლეთ გულსმოდგინედ გალობა ესე, გიხარდენ მართლმადიდებელი სარწმუნოების უღმრთოთადმი გამცხადებელო, გიხარდენ მკერდმსახურების საცდურებათა მამხილობელო და დამამხობელო, გიხარდენ ყოლადწმინდისა სამებისა ერთგულო მცველო, გიხარდენ ჭეშმარიტისა ღვთისა ქადაგო, გიხარდენ ღვთისმშვენიერო მოძღვარო, გიხარდენ სიბრძნისა საუნჯეო, გიხარდენ უძლეველო წინამძბრძოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხარდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. დილექსა შინა გვემული მოგიხილა შენ ძალმან ღვთისამან, რომელი განანათლებს ყოველსა კაცსა მომავალსა სოფლად. რამე თუ სიმდაბლითა შენითა სიბრძნე მოიღე და საწუთო ის ამის ხრწნილება ყოველი მოიძაგე. მხოლოსა ქრისტეს ამსახურებდი და მხედრად მისა იჩინე, ამისთვისცა ღირს იქმენ ანგელოზთა თანამარადის გალობად ალელუია. ქრისტეს სახელის სადიდებლად საღმრთოითა მადლითა აღიზარ შენ ყოლად ბრძენო გიორგი, რამე თუ გქონდა გული და გონება სულიწმინდითა განათლებული, შეუორგულებელმა მცველმა სარწმუნოებისამა სისხლი დასთხიე და შეუპოვრად ამხილე უსჯულოთა აღზევებული ამპარტავნება, ამისთვის გადიდებთ და გიგალობთ, გიხარდენ უღმრთოების განსაკვეთად აღმართულო მახვილო, გიხარდენ სარწმუნოებისა სვეტო, გიხარდენ შეურყეველო კედელო ქრისტეს ეკლესიისაო, გიხარდენ ურწმუნოთათვის შიშის ზარის დამცემო, გიხარდენ ღვთისმსახურების დასაცავად მონიჭებულო ფარო, გიხარდენ რჩეულო ჭურჭელო სულისა წმინდისაო, გიხარდენ უძლეველო წინამძბრძოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხარდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. მეფე უგუნური ესწრაფდა სიკვდილსა შენსა ჭირთა დამთმენელო გიორგი და ვითარცა მგელსა მშიერსა სწყუროდა სისხლი შენი, ამისთვის ბრძანა ურმის თვალსაზედა და წამებადა საშინელთა სატანჯველთა მიცემა შენი, ხოლო შენ უფლის მიერ ყოველივეს დამთმენელი სასუებით მტკიცედ ხმობდი ღმერთსა ალელუია. ესმარა დიოკლეტიანეს და კერპთმსახურთა სიტყვანი სიბრძნისანი გულისწყრომითა დიდითა აღივსნენ უფრო იზღა, კი განრისხდნენ მაშინ ოდეს რქუი მათ. ოი მეფეო ბოროტო რად მტანჯავ მე ამაოდ რამე თუ ჩემ და ცხოვრება იქ ქრისტე არ და სიკვდილი შესაძინელ ძნელად და შემძლებელ არ შენთვის წინაშე ძალისა მისისა ცილობა, ამისთვის გიღაღადებთ სახელოვანო გიორგი. გიხარდენ ჭეშმარიტი სარწმუნოებისათვის ურმის თვალსაზედა და სისხლისა დამთხეველო, გიხაროდენ სისხლითა შენითა სარწმუნოებისა განმადიდებელო, გიხარდენ მოციქულთა მოშურნეო, გიხარდენ ქრისტეს ვნებათა მიმბაძველო, გიხარდენ ჭეშმარიტი სარწმუნოების შეურყეველო მცველო, გიხარდენ მრავალ ტანჯვათა დამთმენელო ანდამატზე უმტკიცესო, გიხარდენ უძლეველო წინამძბრძოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხარდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. ღმთი მავალ ვარსკვლავს ემსგავსე გიორგი ანგელოზისაგან სასწაულებრივ განკურნებულო, ურმის თვალითგან უვნებლად აღმდგარი, ურწმუნოთ ერთარსება სამების რწმენას ასწავებდი და შენთანა მის მიმართ გალობასა ალელუია. ხედავ და არა ერი უსჯულო შენზედ აღსრულებულსა სასწაულებრივსა ძალსა ღვთისასა, სიმდაბლით მოიღებდა ქრისტეს მოძღვრებასა და ხმითა დიდითა ღაღადებდა ჭეშმარიტად დიდ არს ღმერთი ქრისტიანეთა, ამისთვისცა გიგალობთ დიდებულო გიორგი მაქებელნი შენი ესრეთ, გიხაროდენ მოწამეობრივი აღმსარებლობით კერპთმსახურთა მომაქცეველო, გიხაროდენ კაცთათვის ღვთისა და მამულის სიყვარულის მქადაგებელო, გიხაროდენ ზეციურ მხედრობათა თანადამკვიდრებულო, გიხარდენ მხედართა დიდებაო, გიხარდენ მოწამეთა ბრწყინვალე დასის მშვენებაო, გიხარდენ ნათელ-მფენ სიტყვითა ურწმუნოების ყდიადისა განფანტველო, გიხარდენ უძლეველო წინამძბრძოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხარდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. სული წმინდითა განათლებულო ქადაგო ჭეშმარიტებისაო მრავალ ტანჯვა დამთმენელო, შენ ვითარცა იონა მუცელსა ვეშაპისას და შთაგდებულ იყავ საკირესა, რათა დიდებულ გეყო საკვირველი წმინდათა შორის სახელი ღვთისა და საკირესა ვითარცა საყდარსა მყოფი, გონიერად უგალობდი ღმერთსა, ალილუია. ჯოჯოხეთისა და სიკვდილისა დამრდგუნველმან, სამდღე მკვდრეთით აღდგომილმან იესო ქრისტემან, გიხსნა შენ საუკუნო ხრწნელებისაგან მოწამეო გიორგი, ოდეს შენც სამდღე საკირეში მყოფი ღვთისადმი ხელაპყრობით მგალობელი გიხილეს, შეშინდნენ და შედწუნდნენ ფრიად. ხოლო ჩვენ ძლევის სადიდებელსა სიხარულით შევწირავთ შენ და გიხავდენ სიმდაბლეთა შენითა ეშმაკის აღზევებულ ამპარტავნებისა უძირო ფრთხელში ჩამგდებელო, გიხავდნენ ღვთისა მიერ საკვირველად მრავალ განსაცდელთაგან ხსნილო, გიხავდენ მაჭვირებელთა მძვინვარებისა დამდგუნველო, გიხავდენ განურისხებელო ძვირის მოქმედთათვის ვითარცა კეთილის მყოფელთათვის მლოცველო, გიხავდენ მოქცევისა მათისათვის ვითარცა პავლე ებრაელთათვის მზრუნველო. გიხაროდენ რჩეულო ჭურო, გიხაროდენ უძეველო წინამბრძოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხაროდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. უღმრთო მტანჯველი ყოვლის ღონით ცდილობდა გზნეულებით კერპთათვის დაემონა გული შენი ღვთივრჩეულო, შენ კი დავითის თანა იტყოდი, ჰოი ღმერთო ჩემო ხსნაო და დიდებაო ჩემო და მტკიცედ უგალობდი მას, ალილუია. განიზრახარა ახალი შურისგება ეშმაკის მსახურმან დიოკლეტიანემ, კერპთა სათნო ყოფისათვის ბრძანა საწამლავით მოკვდინება შენი, ხოლო შენ სარწმუნოებით და სასუებით აღვსილმან შესვი შხამი და ეგეუნებლად ღვთირგვირგვინოსანო ამისთვის გიგალობთ. გიხავდნენ რამეთუ სასოებამან ღვთისა ცხოველისამან არასირცხვილ ყო შენ, გიხავდენ რამეთუ მაჭირებელნი შენი არარად შერაცხე, გიხავდენ ეშმაკთა გამდევნელო, გიხავდენ მოგვთა გრძნეულებისა დამარღვეველო, გიხავდენ რამეთუ შენით ღმერთი წმინდათა შორის იხილვების, გიხავდენ რამეთუ ღვაწლითა შენითა სახელი ქრისტესი ჭეშმარიტებითი დიდების, გიხავდენ უძლეველო წინამძღოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხავდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი, უცხო და საშინელი იყო რჩევა გრძნეულ ათანასესი, რომელმან შთააგონა უწყალო მეფეს, ებრძანებინა შენთვის მკვდრის აღდგინება ქრისტეს ჯულის ჭეშმარიტების დასამტკიცებლად, ხოლო შენ წმინდაო გიორგი, ეჭვშეურევლად უგალობდი მას, რომელი არა არს ღმერთი მკვდართაი, არამედ ცხოველთაი, ალილუია. შენს მიერ შეყვარებულსა ყოვლად სანატრელსა და სახიერსა იესოს ესმარა სარწმუნოებით მხურვალე ვედრება შენი გიორგი, სახელისა თვისისა სადიდებლად და მორწმუნეთა განსამტკიცებლად სწრაფ ბრძანა სიტყვისა შენისა აღდგინება მკვდრისა, უსჯულონი და უგულისხმონი მხილველნი ამის შედწუნდნენ ფრიად და იცნეს ღმერთი, ამისთვისცა გიღაღადებთ. გიხავდენ რამეთუ უფალმან ძალი საკვირველი ჰყო შენზე და გიხავდენ რამეთუ უფალმან შენ მიერ აღადგინა მკვდარი საფლავისაგან. გიხაროდენ ქვეყნის საკვირველებაო, გიხაროდენ ქრისტიანეთა მოდგმის დიდებაო, გიხაროდენ კერპთა ყვანის მცემლობით დაბრმავებულ მოგვისათვის სარწმუნოების ნათლის მიმნიჭებელო, გიხაროდენ ქრისტესთვის წამებულთათვის სასუფევლის გზის მაჩვენებელო, გიხაროდენ უძეველო წინამძღოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხაროდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. დასნი ანგელოზთანი აქებენ ღმერთსა ესე ვითარის სიმხნისა შენდა მომნიჭებელსა, რამეთუ საპყრობილესაცა შინა არა დასცხრებოდი ლოცვითა და მღვიძარებითა, ამისთვის ვითარცა დიდი მესაიდუმლე ღვთისა ღირს იქმენ წმინდაო გიორგი ხილვად უფლისა და უჭინობისა გვირგვინითა შემკობად თავისა, ხოლო ჩვენ შენთანა ვისწავეთ ღაღადება ალილუია. არცა რიტორთა მრავალმეტყველთა ძალუძთ გამოთქმა შენის ღვაწლისა და ტანჯვისა წმინდაო გიორგი, რომელი ნებსით თავს იდევ ქრისტესთვის და ეკლესიისა მისისათვის, ხოლო ჩვენ განკვირვებულნი გაქებთ და ვხმობთ ესე გიხაროდენ რამეთუ მოწამეობრივითა სიკვდილითა ძველი ადამი ჯვარს ეცვა შენში, გიხაროდენ წამების წილ სიმართლის გვირგვინისა მომღებელო, გიხაროდენ ღვთისმსახურთა სახეო, გიხაროდენ ჭეშმარიტად გლახაკო სულითა, გიხაროდენ რამეთუ სათნო ეყავ ქრისტესა, გიხაროდენ მრავალ ტანჯვათა დამთმენელო, გიხაროდენ უძეველო წინამძღოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხაროდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი, გენებარა წმინდა გიორგი კერპთა წვდიადში დანთქმულ სულთა ცხონება, შეხვედ ტაძრად წარმართა და ღვთის მიმბაძველმან წმინდა ილიას მსგავსად. მუნით განაგდე ეშმაკნი, შემუსრნე კერპნი, არცხვინე ქურუმნი და მძლეველი მათი ანგელოზთა თანა უგალობდი ღმერთს, ალილუია.. ვერ გულისხმა ხო გულქვამ ტანჯველმან ღმერთი რომელიც სასწაულთ მოქმედებდა შენით, არა დაუტევა მანო გუნურება, იქნა იგი ყრუ მსგავსად ასპითთა და ბრძანა თავის მოკვეთა შენთვის ვითარცა დიდი ბოროტმოქმედისათვის, ხოლო შენ სიხარულით მიემთხვი აღსასრულსა, თუმც იტანჯებოდი სულისა მისისა წაწმენდისათვის, ამისთვის სასუებით გადიდებთ შენ წმინდაო გიორგი და ვხმობთ. გიხარობდენ რწმენით, სასუებით და სიყვარულით ანთებულო ლამპარო, გიხარობდენ სიცოცხლის აღსასრულის ჟამს დიდ სასწაულთა გამომაჩინებელო, გიხარობდენ ამას სოფლადვე ღვთის საჭურველით შემკულო, გიხარობდენ დიდებითა და შვენებითა ქებულ ოცათა შინა, გიხარობდენ ქრისტეს უებრო მხედარო, გიხარობდენ კაცო ღმრთისაო, გიხარობდენ უძლეველო წინამძღოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხარობდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. ყოვლად წმინდისა სამებისა საგალობელი სხვათა უმეტეს აღავლინა წმინდაო გიორგი, არათუ სიტყვით და გონებით ოდენ, არამედ მრავლითა მოთმინებითა და მოწამეობითა შენითა, მოყვასისათვის თავის გაწირვით ემსგავსე შენ ქრისტეს տարიქსა უბიწოსა, ამისთვის მადლობით ვუგალობთ ღმერთსა ალილუია. ჭეშმარიტისა ნათლისა მომღებლად გიცნობთ შენ ნათელ გიორგი, რომელი განაბრწყინებ მორწმუნეთა გულსა, გონებასა მათსა ღვთისად მიაქცევ და გვასწავებ სიხარულით შენდა ხმობასა. გიხარობდენ ამე თუ დაუვალისა მზის ნათელს ეზიარები, გიხარობდენ გლახაკთა ხელის აღმპყრობელო, გიხარობდენ ტყვეთა განმანთავისუფლებელო, გიხარობდენ სნეულთა მკურნალო და მეფეთა უძლეველო წინამძღოლო, გიხარობდენ მართლმადიდებელთა მხედრობისა შემწეო, გიხარობდენ ცოდვილთა ცხონებისათვის მხურვალეო მეოხო, გიხარობდენ უძლეველო წინამძღოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხარობდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. მადლმოსილო წინამძღოლო ჩვენო დიდო მოწამეო გიორგი, სიხარულით დღეს ასწაულობთ ხსენებასა შენსა და სასწაულთმოქმედისა ხატისა შენისა მიმართ გულსმოდგინედ მოვილტვით, ღვთივ ყოვლად ძლიერითა შეწევნითა შენითა ვითარცა ზღუდითა უძლეველითა შევიცვებით, ამისთვის გაქებთ და სასუებით უღაღადებთ ღმერთს ალილუია. ვუგალობთ სასწაულებრივ აღსრულებასა შენსა ტანჯვათა დამთმენელო გიორგი, რომელიცა განიდიდე ფრიად ვითარცა ღვთივ გვირგვინოსანი მხედარი ქრისტესი, გვექმენ ჩვენ შემწე ყოველსა საქმესა შინა და ისმინე გულსმოდგინე ვედრება ჩვენი. გიხარობდენ რამე თუ შენით მორწმუნეთა ეკლესია განათლდების, გიხარობდენ რამე თუ სახელი შენი წარმართთა შორის შიშით იდიდების, გიხარობდენ ჭეშმარიტ აღმსარებელთა დიდებაო, გიხარობდენ მოწამეთა სიქადულო, გიხარობდენ ცალმობათა ჩვენთა კურნებაო, გიხარობდენ სულთა ჩვენთათვის მეოხო, გიხარობდენ უძლეველო წინამძღოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხარობდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. ჰოი ყოვლად ნეტარო წმინდაო დიდო მოწამეო გიორგი, მიითვალე საგალობელი ესე ქებისა და ღმთისა მიმართ შუამდგომლობითა შენითა, გვიხსენ ჩვენ ყოვლისაგან ბოროტისა, რათა შენთანა ვღაღადებდეთ. ალილუია, ალილუია, ალილუია. ჰოი ყოვლად ნეტარო წმინდაო დიდო მოწამეო გიორგი, მიითვალე საგალობელი ესე ქებისა და ღმთისა მიმართ შუამდგომლობითა შენითა გვიხსენ ჩვენ ყოვლისაგან ბოროტისა, რათა შენთანა ვღაღადებდეთ. ალილუია, ალილუია, ალილუია. ჰოი ყოვლად ნეტარო წმინდაო დიდო მოწამეო გიორგი, მიითვალე საგალობელი ესე ქებისა და ღმთისა მიმართ შუამდგომლობითა შენითა გვიხსენ ჩვენ ყოვლისაგან ბოროტისა, რათა შენთანა ვღაღადებდეთ. ალილუია, ალილუია, ალილუია. ანგელოზთა შემოქმედმან და ყოვლისა არსისა დამბადებელმან მოგავლინა ეკლესიასა შინა სარწმუნოების მოსაგრედ, უძლეველად და გვირგვინოსან მხედრად თვისად, ხოლო ჩვენ შენი ღვაწლითა განათლებულთა გვასწავა გალობა ესე. გიხარობდენ ყოვლითა გულითა გონებითა და სულითა შენითა იესო ქრისტეს შემყვარებელო, გიხარობდენ სახელისა მისისათვის სულისაცა სიყვარულით შემწირველო, გიხარობდენ ჭეშმარიტო აღმსარებელო, გიხარობდენ უფლის მადლითა გამრწყინებულო მოღვაწეო, გიხარობდენ ანგელოზთა თანამკვიდრო, გიხარობდენ წინასწარმეტყველთა თანამდგომო, გიხარობდენ უძლეველო წინამძღოლო ქართველთა ერისა და მფარველო ჩვენი ეკლესიისაო, გიხარობდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. ზესთა მბრძოლსა და ძლევაშემოსილსა გიორგის შევწირავთ ქებასა ვითაცა შუამდგომელსა ჩვენსა და მსწრაფ შემწესა, ხოლო შენ წმინდაო გიორგი, რომელსა გაქვს კადნიერება წინაშე უფლისა, ყოველთაგან ვნებათა განგვანთავისუფლენ ჩვენ, რათა გიგალობდეთ, გიხარობდენ ძლევაშემოსილო დიდო მოწამეო გიორგი. ჰოი ყოვლად დიდებულო და ღვთიგვირგვინოსანო მოწამეო გიორგი, ანგელოზთა თანა შეერთებულო, მოციქულთა თანა პატივცემულო, მოწამეთა სრულებაო, მამათა დიდებაო, ქალწულთა შვენიერებაო, მედრებელთა ყოველთა მსწრაფ შემწეო, თხოვათა აღმასრულებელო და წყალობისა მომნიჭებელო, ჰოი ყოლადა ბრწყინვალეო ქრისტეს მოწამეო გიორგი, ბრწყინვალებითა ელვარებისა სიწმინდისა შენისათა განაბრწყინვე და დაიფარე ღვთივდაცული მართლმადიდებელი ერი ჩვენი და მეუფებამისი საქართველოს წმინდა სამოციქულო ეკლესია, უწმინდესი და უნეტარისი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდი, მაღალყოლათუ სამღვდელოესნი, მიტროპოლიტნი, მთავარეპისკოპოსნი და ეპისკოპოსნი, პატიოსანი მღვდელნი, ქრისტეს მიერ დიაკონი და ყოველნი მართლმადიდებელნი ქრისტიანენი, ევედრე წმინდაო მოწამეო ქრისტესო შენგან შეყვარებულსა ტკბილსა იესოს, რათა მოგვანიჭოს მადლი და წყალობა თვისი აღურაცხელი, ჰოი ყოლად ქებულო და პატივცემულო წმინდაო მოწამეო გიორგი, ღვთივდიდებულითა საკვირველებითა და ნიშებსასწაულითა შენითა განათავისუფლენ ტყვენი, განკურნენ უძლურნი, გამოიხსნენ განსაცდელსა შინა მყოფნი, განარინენ ზღვასა შინა მავალნი, მოაქციენ ცოდვილნი და შეაწყნარენ ქრისტესა ღმერთსა ყოველთა შემწყნარებელსა და ყოველნი მადიდებელნი წმინდისა სახელისა შენისანი ადიდნენ და აღამაღლენ სულით და ხორცით, რათა სასუფეველისა დიდებასა და დიდად შვენიერსა ბრწყინვალებასა ღვთისასა ღირს ვიქმნეთ ყოველნი, ანგელოზთა თანა ვუგალობდეთ, წმინდათა თანა ვადინებდეთ და შენთანა გვირგვინოსანი ვაკურთხევდეთ შენსა გვირგვინოსა მყოფელსა მამასა, შენსა განმაძლიერებელსა ძესა და შენ შორის მეტყველსა სულსა წმინდასა, რომელსა ჩვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღირსა ჭეშმარიტადათა გადიდებდეთ შენ ღვთისმშობელო, რომელი მარადისა ნატრელი იქმენ ყოვლად თუ ბიჭო და დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესსა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესტაესა სერაფიმთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოდსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, ლოცვითა ყოვლადწმინდისა დედისა შენისათა, ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთათა და მეოხებითა წმინდისა ძლევაშემოსილისა დიდმოწამისა გიორგისათა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ..